თორნიკე, მე როცა გადაცემებს ვაკეთებდი ადრე, რაღაც სერიოზულ თემას ვკიდებდი ხელს და მეუბნებოდნენ, რომ ეს არის პროპაგანდა. არანაირი პროპაგანდა არ არის, რასაც ახლა სალომე ყვებოდა, ყვებოდა თავის ამბავს, ეს რა თქმა უნდა მაყურებელმა არ უნდა გაიმეოროს, თუ არ მივა ექიმთან და ამ შემთხვევაში როგორც სპეციალისტი მითხარი, მომიყევი, რამე ხო არ დაუშავდება. ხა კონკრეტულ შემთხვევაში რო ვისაუბრო ჯერ სალომეს ფიზიოლოგიას უნდა ვიცნობდე და მის ყველა შესაბამისამედიცინო მდგომარეობას. ზოგადად სალომეს ნათქვამი ყველა პრინციპი არის გამომდინარე იქიდან, რომ რაც თქვა ნამდვილად ესეა, გაღივებული მარცვალი შეიძლება 10ჯერ მეტ ნივთიერებას შეიცავდეს. შეიცავდეს, რასაც ჩანს მარცვალი მარცვალია და იგივე ნივთიერებას შეიცავს გაღივებულს და გაუღვებელს. უბრალოდ ჩვენი სხეულისთვის საჭმის მომნელებელი სისტემისთვის უფრო ადვილად ასათვისებელი ხდება. და კარგი, კარგად ახსენებია, სანამ კვების სტილს ავურჩევთ, მით უმეტეს კონკრეტულად შეზღუდულ კვების სტილს, აუცილებლად უნდა გქონდეს ცოდნა ჩვენ სხეულში მიმდინარე პროცესებზე, ასე შესაბამისად სპეციალისტის გარეშე, სამედიცინო დაკვირვების გარეშე, წინასწარი დაკვირვებით ასეთი რადიკალური გადაწყვეტილების მიღებები ძირითადად არ ღირს. რაც არის სხვა მხარე, არის ერთი, თქვენ ახსენეთ, რომ უსმენთ თქვენ სხეულს. და ვახსენეთ ასევე ევოლუციური ნაწილი, სეზონური ცვლილება, მოკლედ, ჯანსაღი კვება, რაც განაპირობებს და ძალიან დიდი კავშირია კვებასა და სიცოცხლის ხანგრძლივობას შორის, არის ბალანსირებული კვება. ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა მაკროელემენტი, რაც მოგცა ბუნებამ, უნდა იყოს გადანაწილებული ჯანსაღად და რაც თავარია იმის ფონზე, რა მოცემულობას დგას დღესდღეობით, ხომ? ჩვენ ვერ ვიტყვით კონკრეტულად უარს უმრავლესობა არიხება რა თქმა უნდა სალომეს, ვერ იტყვის უარს კონკრეტულ საკვებზე, რომელიც შეიძლება იყოს საზიანო მისთვის და ამას შეეწიროს შესაძლებელია მისი სოციალური გარემო, სოციალური ცხოვრება და სიამონება, რასაც კონკრეტული საკვების მირთმევით თავის გარემოდან გამომდინარე იღებს. ერთ-ერთი ძლიერი ფაქტორი, რომელიც დამტკიცებულია კვებებით, არის კვებასთან და ცხოვრების სტილთან და ფიზიკურ აქტივობასთან ერთად ცხოვრების მიზანი და სოციალური სიკეთეები, რასაც ჩვენ ჩვენი ურთიერთობით განვიცდით, ასე რომ ეს ფაქტორი არ უნდა იყოს საერთოდ ამოღებული ჩვენი ცხოვრების სახედველიდან და რაც თავარია, ასევე არსებობს დედამიწაზე კონკრეტული ზონები, სადაც ხალხი ყველაზე დიდხანს ცხოვრობს, კონკრეტული ლოკაციები და ტარდება კვებები, რატომ ცხოვრობს ეს ხალხი ყველაზე ხანგრძლივად. ამ კონკრეტულ ლოკაციებში არის კონკრეტული კვების სტილი, რომელიც არის უმეტესად დაბალანსებული, რომელსაც ახასიათებს ცვალებადობა, მაგალითად სეზონური ვარიაციები ვახსენეთ. ძალიან საინტერესო ფაქტია გია, რომ ევოლუციურად სეზონურ ცვლილებებს მიყვებოდა ჩვენი სხეულის აღქმაც, ხომ? საკვები არის ის, რითიც ურთიერთობს ჩვენი სხეული გარემოსთან. შესაბამისად, სეზონური ხილის და მრავალფეროვანი და ასევე თვალისთვის შესამჩნევი მრავალი ფერის ბოსტნეულის და ხილის გაჩენა იყო აუცილებლად სტიმული ჩვენი ორგანიზმისთვის, რომ ზაფხული ახლოვდება. სანაცვლოდ, ამ ხილის ამოღება ჩვენი რაციონიდან იყო სტიმული, რომ ზამთარი მოდის. ამასთან საინტერესოა, რომ ჩვენი სხეული აღქმნა ასევე ცხიმის დამარაგების და დაწვის სულ არის ხოლმე, რომ ზაფხულში ცხიმს წავთ და ვიკლებთ ბრჭყალებში, ზამთარში ვიმატებთ. ამას ევოლუციური ნაწილიც აქვს, ზამთარში როცა ცივა და მსგავსნაირფეროვან საკვებზე შეიძლება ცვლილება ნაკლები იყოს, ჩვენი ორგანიზმი რთავს ცხიმს, რომელიც ამარაგო და თავის გადარჩენი პროცესები, ასე რომ დაბალანსებული კვება და ხანგრძლივი ცხოვრება არის ბევრი ფაქტორი, ხანგრძლივი და ასევე ჩვენთვის მნიშვნელოვანი რომ იყოს ცხოვრების ხარისხი მაღალი. ხო? სადაო თემა აქვს, სურს თუ არა ჩვენ ვცხოვრობთ 150 წლამდე, მაგრამ სულფციოდეს, სულფშიოდეს, არ გვიხაროდეს არაფერი. არსებობს ადამიანების კატეგორია, რომელიც უსმენს თავის სხეულს, თავის ტვინს, ნდომას, სურვილს. არასოდეს არ მინდება ზამთარში კიტრი და პამიდორი. არასოდეს. როგორც მეუბნებიან, 9 თვის ვიყავი, როცა პირველად მაჭამეს ბულიონი და ქათმის ჩიჩია, დანაწევრებული ქათმის ხორცი და იმის შემდეგ მე არ ვიცი რა არის ხორცი, იმიტომ რომ ისე ცუდად გავხდი და მეორე ფაქტი იყო, როცა ბაღში მიმიყვანეს, მასწავლებელი არ გააფრთხილეს, გუფთა მაჭამეს და იქაც ცუდად გავხდი. მე 61 წლის ვხდები, ხორცის გემო არ ვიცი რა არის. არ ამწვადი არახინკალი, რაც შეეხება რძის ნაწარს ჭამ.